ურთიერთა წინააღმდეგო პროცესები. ანუ უკუ ადაპტაცია. უკუ ადაპტაციის ჰიპოთეზა დიდი ხნის წინ იქნა ჩამოყალიბებული ტოლერანტობისა და აკვეთის სინდრომის ადიქციის განვითარებასთან დაკავშირებული მოტივაციური ცვლილებების ასახსნელად. ამ ჰიპოთეზის თანახმად, წამლის საწყის მწვავე ეფექტებს უპირისპირდება ან ეწინააღმდეგება ჰომეოსტაზური ცვლილებები, რომელთა განვითარებასაც განაპირობებს წამლის პირველადი ეფექტები. ამ უკუ ადაპტაციურ ჰიპოთეზას საფუძველი ჩაუყარა დამოკიდებულებაზე ჩატარებულ ადრეულ კვლევებში ჰიმელს ბლახმა 1953 წელს, სადაც უკუ ადაპტაციური ცვლილებები უკავშირდებოდა ოპიოიდების ქრონიკულ და მწვავე შეყვანას ფიზიოლოგიურ მახასიათებლებს. მარტინმა 1968 წელს ჩამოაყალიბა ოპიოიდებისადმი დამოკიდებულებისა და ტოლერანტობის ჰომეოსტაზური და სიჭარბის თეორია, რომელსაც გასაოცარი მსგავსება აქვს მოგვიანებით სხვა კვლევრების მიერ ჩამოყალიბებულ უფრო ზოგად საპირისპირო პროცესების თეორიასთან. ძაღლებზე ჩატარებულ კვლევებში მწვავე ტოლერანტობისა და ფიზიკური დამოკიდებულების გამოწვევა ხდებოდა 7-8 საათის განმავლობაში. ყოველ 1 საათში 8 მილიგრამი კილოგრამზე მორფინის შეყვანით და ამის შემდგომ ხდებოდა აბსტინენციის გამოწვევა 20 მილიგრამი კილოგრამზე ნალორფინის შერეული აგონისტ ანტაგონისტის ინექციით. ფიზიოლოგიური პარამეტრების ცვლილებები, მაგალითად როგორიც არის ტემპერატურა, რეგულარული თანმიმდევრობით ვლინდებოდა გარკვეულ დროის მონაკვეთში. მარტინი ასაბუთებდა, რომ მოვლენების ამ თანმიმდევრობით განვითარება განაპირობებდა მწვავე ტოლერანტობის ჩამოყალიბებას. მწვავე და ქრონიკული ტოლერანტობისა და ფიზიკური დამოკიდებულების ჰომეოსტაზური ზოგადი და თეორიული თავისებურებები. მარცხენა მხარეს არის ნაჩვენები მწვავე ფიზიკური დამოკიდებულება და მარჯვენა მხარეს ქრონიკული ფიზიკური დამოკიდებულების სურათი და ჰომეოსტაზური ცვლილებები ორგანიზმში. ჰომეოსტაზური რეგულატორული სისტემის წონასწორობის მდგომარეობა, არსებული მდგომარეობა, არსებულ და წონასწორობის მდგომარეობას შორის განსხვავება, ცდარი ზემოქმედება და ფიზიოლოგიური ფუნქციის ის აუცილებელი დონე, რომელიც აუცილებელი არის ჰომეოსტაზური მაჩვენებლის მისაღწევად და შესანარჩუნებლად. აქ არის ისრაპით ნაჩვენები მორფინის შეყვანის მომენტი და ნალორფინის შეყვანის მომენტები, ანალოგიურად ქრონიკული და ფიზიკური დამოკიდებულების შემთხვევაში. მორფინი ამცირებდა ჰომეოსტაზს, ამგვარად ამცირებდა თერმორეგულატორულ ფონურ ნორმალურ მაჩვენებელს. განსხვავება ჰომეოსტაზურ მაჩვენებელსა და შინაგანი გარემოს, ანუ არსებულ მდგომარეობის მაჩვენებელს შორის დასაბამს აძლევს მცდარ ზემოქმედებას, რაც თავის მხრივ ამოქმედებს ფიზიოლოგიურ სისტემას. ხარვეზის აღმოსაფხროვად, ტემპერატურის ცვლილებასთან დაკავშირებით, ეს არის ქოშინი ძაღლების მაგალითზე. როგორც კი მცდარი ზემოქმედება შემცირდებოდა, ხდებოდა ხარვეზის გამოსწორებისათვის გააქტივებული ფიზიოლოგიური სისტემის ფუნქციების დონის შემცირებაც და ვითარდებოდა მწვავე ტოლერანტობა. მსგავსი სქემით აიხსნება მწვავე ფიზიკური დამოკიდებულება გარდა დასაწყისისა, ნალორფინის სწრაფად შეცვლის მორფინის ეფექტებს სხეულის ტემპერატურაზე და აღადგენს ჰომეოსტაზის საკონტროლო მაჩვენებელს. მიუხედავად ამისა, ნალორფინით საპირისპირო პროცესი ვითარდება, რომელიც განაპირობებს სითბოს გამომყოფი მექანიზმების აღდგენას. ეს მცდარი ზემოქმედება შენარჩუნებული არის მანამ, სანამ არ მოხდება ახალი წონასწორობის მდგომარეობის დამყარება. ჰომეოსტაზური მაჩვენებლის კონტროლის მსგავსი გადართვები ვარაუდობენ, რომ არსებობს აღკვეთისა და გამოწვეული აბსტინენციის ნიშნებზე ქრონიკულად დამოკიდებულ პაციენტებში. ამ პროცესში ჩართული მექანიზმი იგივე იყო ქრონიკული ფიზიკური დამოკიდებულების გამოკლებით მორფინის ქრონიკულად გამოყენება ზრდიდა ჰომეოსტაზურ მაჩვენებელს ადიქციის განვითარებამდელ მაჩვენებელთან შედარებით. სხვა სიტყვებით, რომ ვთქვათ, მორფინის შეყვანის დროისათვის ცხოველი უკვე იმყოფებოდა ადრეული აბსტინენციის მდგომარეობაში და ჰომეოსტაზური მაჩვენებელი უკვე მსუბუქად იყო წანაცვლებული საკონტროლო მაჩვენებლისაგან.
მორფინის შეყვანის შემთხვევაში ხდებოდა ჰომეოსტაზური მაჩვენებლის შემცირება, არა დამოკიდებულ მდგომარეობასთან შედარებით. მარტინის ჰიპოთეზის თანახმად, ეს გამომდინარეობდა მომატებული ფონისაგან და დეპრესიის აბსოლუტური მაგნიტუდა ნაკლები იყო. ამის შედეგად მცდარი ზემოქმედები ხდებოდა შედარებით ნაკლები. აღმდგენი სისტემის ფუნქციების დონე შემცირებული იყო. ნალორფინის შეყვანის შემთხვევაში ხდებოდა ძალიან ძლიერი მცდარი ზემოქმედების გენერირება, რაც ამჟღავნებდა ჰიპერმგრძნობიარე ჰომეოსტაზის რეალურ მაჩვენებელს. მარტინი მივიდა შემდეგ მოსაზრებამდე, რომ ჰომეოსტაზის ფონურ მაჩვენებელში აღნიშნული ცვლილებები შესაძლოა ახსნილ იქნას სიჭარბის თეორიით, რომლის თანახმად ორი განცალკევებული ნეიროქიმიური სისტემა განაპირობებს ერთ გარკვეულ ფუნქციას ტოლერანტობასა და დამოკიდებულებასთან მიმართებაში. ვარაუდობენ, რომ მორფინი აფერხებს ორიდან ერთ-ერთი ჭარბის სისტემის მოქმედებას, როდესაც არ მოქმედებს მეორეზე. საბოლოოდ აგზა განიცდის ჰიპერტროფიას და ითავსებს ბგზის ფუნქციებსაც. ტოლერანტობა, რომელიც ვითარდება აგზის ჰიპერტროფიის შედეგად და არა ბგზის შესუსტების შედეგად. წამლების გამოყენების მკვეთრად შეწყვეტის შედეგად ბგზა უბრუნდება მის ნორმალურ მაჩვენებელს. მაგრამ მთლიანობაში სისტემის ფუნქციობა არის უფრო მაღალ დონეზე, რაც გამოწვეულები არის ჰიპერტროფირებული აგზის შედეგად. მისი აზრით, სიჭარბის თეორიის ინტეგრირებით ჰიმელს ბლახის 1952 წელს ჩამოყალიბებული უკუ ადაპტაციურ თეორიასთან ტკიცდებოდა უარყოფითი უკუ კავშირის მექანიზმის მოქმედება ადბეგზებზე, რომელიც ფერხდებოდა აგზის ჰიპერტროფიის შედეგად. მარტინის მოსაზრებები მნიშვნელოვნად წინ უსწრებდა საპირისპირო პროცესების თეორიას. შიდა სისტემური აგზის ჰიპერტროფია და სისტემებს შორისი ნეიროადაპტაციებს, მაგრამ გამოკვეთილად მოიცავდა ორივეს ელემენტებს. მარტინის კონცეფციები მწვავე ტოლერანტობასა და მწვავე დამოკიდებულებაზე მიესადაგება არამხოლოდ ტემპერატურის რეგულაციას, არამედ წამლების მიერ გამოწვეულ ანალგეზიასაც და ჰედონურ ეფექტებს ცხოველებსა და ადამიანებში. საპირისპირო პროცესების თეორია ჩამოყალიბებულ იქნა 1970 წლებში, 70-იან წლებში სოლომონისისა და მისი თანამშრომლების მიერ. ამის შემდგომ ბევრი ავტორის მიერ ის გამოყენებულ იქნა მრავალი სიტუაციისათვის, როგორიც არის წამლები, ოპიატები, ნიკოტინი, ალკოჰოლი, სმა, შიშის განპირობება, ტონური იმობილიზაცია, წყლის ჩამოყალიბება, კვებასთან დაკავშირებული დარღვევები, სირბილი, თანატოლებისაგან განცალკევება, გლუკოზის უპირატესობა, პარაშუტით ხტომა. თეორიის თანახმად, თავის ტვინი შეიცავს ზემოქმედების მაკონტროლებელ მრავალ მექანიზმს, რომლებიც მუშაობენ როგორც იმუნური სისტემა, რომელიც ეწინააღმდეგება ან უპირისპირდება ყველა ზემოქმედებით გამოწვეულ გადახვევას. წონასწორობიდან მიუხედავად იმისა, არის ის ავერსიული თუ სასიამოვნო. ამ თეორიის თანახმად, ზემოქმედება შენარჩუნებული არის მაშინაც კი, როდესაც სტიმული არის ძლიერი. სისტემა შედგება დროებით შექმნილი სამი სუბერთეულისაგან, ორი საპირისპირო პროცესი აკონტროლებს შემაჯამებელს, რომელიც მოცემულ მომენტში განსაზღვრავს ზემოქმედების გაკონტროლებას. პირველ რიგში უპირობო ერაუზალის გამომწვევი სტიმული ჩართავს პირველად ემოციურ პროცესს, რომელსაც უწოდებენ ა პროცესს. ეს არის უპირობო რეაქცია, რომელიც განსაზღვრავს სტიმულის ინტენსივობას, ხარისხსა და ხანგრძლივობას. მაგალითად, ოპიატების პირველად გამოყენება. მეორე, ეს არის ა პროცესის შედეგი, რომელიც თავისი არსით უკავშირდება მას ბიოლოგიური თვალსაზრისით. ბ პროცესი იწყება მცირედი დაყოვნების შემდეგ, რომელიც წარმოადგენს საპირისპირო პროცესს. ემპირიულად ბ პროცესი უზრუნველყოფს უარყოფით სიგნალის შესვლას შემაჯამებელში, რომელიც გამოაკლებს შემაჯამებელს უკვე არსებულ ა პროცესს. ეს ორი პასუხი არის თანმიმდევრულად და დროებით დაკავშირებული. ა პროცესი ჩართავს ბ პროცესს, მაგრამ ვარაუდობენ, რომ დამოკიდებული არის სხვადასხვა ნეირობიოლოგიურ მექანიზმებზე. ბ პროცესს გააჩნია უფრო გრძელი ლატენტური პერიოდი, თუმცა რიგი მონაცემების თანახმად იგი შესაძლოა ძალიან მალე განვითარდეს.
სტიმულის ზემოქმედებიდან. ბ პროცესს ახასიათებს უფრო მეტი ინერცია, შედარებით ნელი მატება და უფრო ნელი ჩაქრობა. მოცემულ მომენტში ზემოქმედების პატერნი შედგება საპირისპირო პროცესების ალგებრული ჯამისაგან და დინამიკა ვლინდება დროის გავლის შემდეგ საპირისპირო პროცესების შედეგები გამოვლინდება. მარცხნივ შედარებით ამ სურათზე შედარებით ახალი უპირობო სტიმულით გამოწვეული სტანდარტული ემოციური პატერნის დინამიკა არადამოკიდებულში და მარჯვენა მხარეს ხშირად განმეორებით განცდილი ნაცნობის სტიმულის გამოყენებით გამოწვეული სტანდარტული ემოციური პატერნის დინამიკა სოლომონის მიხედვით. ნეიტრალური ემოციური პატერნის ნეიტრალური დონე ორივე შემთხვევაში, როგორც დამოკიდებულის ისე არადამოკიდებულის შემთხვევაში, ამ მდგომარეობა და ბ მდგომარეობა. ამ მდგომარეობის ა პროცესის პიკოვანი მაჩვენებელი არადამოკიდებულ პაციენტში ადაპტაციის მაჩვენებელი და სტაბილური ა პროცესი. ამას მოყვება ცირითი დაყოვნების შემდეგ ბ პროცესი, პიკოვანი მაჩვენებელი არის ეს და ბეს კლება მიმდინარეობს. სტიმულის დაწყების მომენტი არის ნაჩვენები და სტიმულის გამორთვის მომენტი. ანალოგიური არის აქაც. ხოლო აქ შემცირებული არის დამოკიდებულ პაციენტში ა პროცესის პიკოვანი მაჩვენებელი, ასევე სტაბილური ა პროცესის სტაბილური დონე და სამაგიეროდ მომატებული არის ბ პროცესის პიკოვანი მაჩვენებელი არის გაცილებით მაღალი არადამოკიდებულ პაციენტთან შედარებით. ამ საპირისპირო პროცესების თეორიაში ადიქციის თვალსაზრისით ტოლერანტობა და დამოკიდებულება მჭიდროდ არის დაკავშირებული ერთმანეთთან. სოლომონი ასაბუთებდა, რომ ოპიატების პირველად რამოდენიმეჯერ თვითინექცია განაპირობებს მოტივაციური ცვლილებების პროცესს, პატერნს, სადაც წამლის მოქმედების დაწყება იწვევს ეიფორიას, რომელიც წარმოადგენს ა პროცესს, რასაც მოყვება ინტენსივობის შემცირება. შემდგომ, როდესაც წამლის ეფექტები თანდათანობით აღმოიფხვრება, ბ პროცესი ჩართავს ავერსიულ ტოლვის მდგომარეობას. დროთა განმავლობაში ბ პროცესი ხდება უფრო და უფრო დიდი, რათა გამოიწვიოს ან წვლილი შეიტანოს წამლის თავდაპირველ ეიფორიული ეფექტებისადმი უფრო სრული ტოლერანტობის განვითარებაში. მნიშვნელოვანი არის იმის გაცნობიერება, რომ სტიმულის განმეორება არის ბ პროცესის პროგრესულად ზრდის შედეგი. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ბ პროცესი ადვილდება წამლის გამოყენებით, ვლინდება სულ უფრო და უფრო სწრაფად უპირობო სტიმულის ზემოქმედებიდან. უფრო მეტად გახანგრძლივებული არის განპირობებული შედეგი და ნიღბავს უპირობო შედეგს ა პროცესს, რასაც მოსდევს ჭეშმარიტი ტოლერანტობა. ექსპერიმენტული მონაცემებით ნაჩვენები არის, რომ თუ მოხდება ბ პროცესის განვითარების ბლოკირება, ტოლერანტობა აღარ განვითარდება. წამლის უპირობო ეფექტები წამლის განმეორებით გამოყენების შედეგად აღარ იცვლება. ბ პროცესის განვითარება ნიშნავს უარყოფით ზემოქმედების მდგომარეობას და აღკვეთის სიმპტომებს, განსხვავებით უპირობო სტიმულის ჰედონური თავისებურებებისაგან. მნიშვნელოვანი არის, რომ შეძენილი მოტივაციის ხასიათი განისაზღვრება ბ პროცესის თავისებურებით. სწორედ ეს არის ავერსიული გავლენა წამლის ბორტად გამოყენების დროს. ინდივიდი შეეცდება შეამციროს, დაასრულოს ან პრევენცია მოახდინოს ან ამ უარყოფითი ეფექტებისა.